Se Zaza Chitana Ostanertat. Când ertul magazinului vii, ma atunci așa clasiam o gurdit, pilișii doi texmeti saati, țudmeti, tot îi găsesc radio meti, trei sarhispor magician magazot mușe obas, studiașii, țuan masminzlot, politolog, expert, saertașori, sudau sartu obisă, că trebuie să bătun nica citadez. Amarjoba. Amarjoba. Nica, măglet bolu xuti dreț, uarți tebi, săcmaud nicișnolovani, politicuri șeho drebis avansen asva gurdă bodit, așa tucat, jerico Shanghai's tânărșon lobi sportmaci. Samarqandchi, saqbaud mishnolovani da albat pravlis kvere shekhodrebis kaskadi da shemdeg ukve tsukhel gaertianebuli erebis organizatsiis es umaglesi piedestali sadats svasva sakhmtsipoebis liderebi sitqvit gamovidnen da saqbaud mishnolovani iqo mati gzamlebis mosmela albat gansakutrebit Zelenskisa romelis distantsiura chaerto da amerikis sheertebuli shtatebis prezidentisa romats kidev ertkhel khazi gausva amerikul politikas ruset ukrainis somtan mimartebashi rom isin daitsaven maksimalurat Ucrainii suverenitet. Gushin Mundels Domas, ASV, Estravoda, Sakartvelos, premier-ministri, anu Kartuli delegația. Da, adresa, ce-am nahulopti informația, romlis paralelepshit, America, Sakartvelos, Tavda, Cisaleps, Tertmeti, milioane meti, dolari, zgirebulebi, Sahčurulova, Gadasa, da. Modit Sakartvelos contextit, David Scott, am colat perze, Saubari. Pirul Rikshi. Sakartvelos ase kontekstin amugledjilat ver visa ubrot sakartveloze da sanam Qarabaghis tema uke agar aris da Azerbaijanis somkhetis konfliktad iktsa uke es qualaferi da saotsari ram ari ro aset mokle periodchi Qarabaghis tema rogorc aseti gakhra da uke sva platformashi gadavide sva sirtqeshi es urtiertoba Kalbatoni Nancy Pelosis chamosla da Amerikis khmamagali ganzkhadeba rom რუსეთი ვერ ახერხებს თუნდაც სომხური სომხეთის საემდგომარეობაში ყოფნის მხარდაჭერას რომ არ იყოს ასეთ სიტუაციაში და რომ ამერიკა აქ არის. Მოკლედ რა რეალობაში გვაქვს ჩვენ ახლანდელი მოცემულობა როგორი მოხაზულობის არის. Ერთი მხრივ თითქოს რუსეთი რომელსაც თავისი აქტივობა აქვს ბჭყალებში ვიტყვი ამ სიტყვას თავისი გადასახედიდან უკრაინაში და სხვა მიმართულებებს ჯერჯერობით არამწვავებს მაგალითად იგივე კოლექტიური უსაფრთხოების თვალსაზრისით სომხეთთან მიმართებაში ჩართულობა არ გამოხატა და მხოლოდ სამხედრო ძალების იქ მობილიზება გამოაცხადა სომხეთის ტერიტორიაზე რაც მოხდა ახლა ბოლო პერიოდში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ვიცით და ამ ყველაფრის ფონზე სანამ ამერიკული ამერიკის სახის სახედ არ ჩამოუბრძანდა ქალბატონი მანამდე თითქოს პასიური დამოკიდებულება იყო რეგიონისადმი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ხო დამეთანხმებით არ იყო განსაკუთრებული აქტივობა და თითქოს ეს ყველაფერი აქამდე კეთდებოდა თქვათ ნატოს წევრი ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წარმომადგენელი თურქეთის ჩართულობით მაგრამ თურქეთს რომ თავისი ინტერესები აქვს და ყველა შესაძლებლობას იყენებს ესეც ცალსახაა აი ამ მოცემულობაში მოზაიკაში რამდენად შეიძლება გაიზარდოს ამერიკის ხილული ჩართულობა რეგიონში და რამდენად შეცვლის ეს ძალთა ბალანსს სადაც ამ დროისთვის ბოლო პერიოდამდე ფაქტობრივად თურქეთი რუსეთი ცდილობდნენ რომ გადაენაწილებინათ გავლენის სფეროები. ბოდიში ასე შესავლისთვის მაგრამ მინდა რომ აი ამ მოზაიკით დავიწყოთ დიალოგი. არა არა ნაპირიქით დიდი მადლობა საინტერესო კომენტარისთვის და კითხვისთვის და მეც კი ბატონო თქვენს ნებათვით გიპასუხებ და კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მენელებს. Da, mindat cu niște debatui, dar spenelis nebatui, mă rom, atâta unda, etisul, misa sa mea bine, americii și trebuie state bis activ uroba, cu ați somhet Azerbaidjan, conflict, da, regulă bis acme și mi-tor, la real oba sta în conda, ce în sacme, ho, vici trosanam, orieta sa oțițili, sa ozdașui de septembrie, sa se tocă sau mare mocmere bis somhet, da, Azerbaidjan și oris canoh te boda, funcționează, da, cu formalat, mitski, gupi, autosegedit, rom, ce ceodnen Rusets Federatsia Amerikis Sheertebulis Shtatebis Saprangeti, tumtsa konfliktis dros natad gamochta ro arts ASH-she da arts Saprangeti, tvkat aktivurat ar tamashobden da ver tamashobden tvkat chuamavlis rols da es egatodebuli chuamavlis roli ikisra Rusetma da prinsipshi Rusetma sheachere saumore mokmedebebi 2020 tslis 9 novembers es imdos odesats Azerbaijan sheeregebul zalebi imqopeboden Qarabaghis dedakhalak Stepanakertidan ano Khankendidan Azerbaijanuli Este că 13 km, și să-ți mai ciușa aires, magram, nu se mai șia ce era, cu atât Azerbaidjanul,
გამოსვლა, ეს იყო სპეციალურად გათვლილი. ჯერ აზერბაიჯანი შეიარაღა ხო სადღაც 5 მილიარდი დოლარით. 5 მილიარდი დოლარი შეიარაღება გადასცა. შემდგომში შეაჩერა, ხო, მიყიდა, კი, მიყიდა შეიარაღება და შემდგომში თქვა შეაჩერა წისვლა და რატომ? იმიტომ რომ აზერბაიჯანს ვერ აღედგნა კონტროლი მთლიანად მთელ ტერიტორიაზე, რომელიც 94 წელს დაიკავეს სომხეთის ძალებმა, ხო? ესე იგი 23-ზე აღადგინა კონტროლი აზერბაიჯანს და რატო? ეს ყველაფერი რომ ისევ და ისევ დაყავდა და იბატონეს პრინციპი. ანუ აზერბაიჯანი თქვა მაინც დავალებული ხდებოდა რუსეთს გარო. რუსეთმა წვანე შუქი აუნთო რომ აზერბაიჯანის ტერიტორიის ოკუპირებული ტერიტორიის 23-ზე აღედგინა კონტროლი, სომხეთი დავალებული ხდებოდა იქნებოდა რუსეთის გარ, რომ თლიან არ წაგართო და ყარაბაღის ტერიტორია და თავის ლოჭინის დერეფრით, ესე იგი რუსეთმა შეუნარჩუნა თქვა სომხეთს. ხო, ამიტომაც იყო ხო რუსეთი როდესაც პუტინი იწევდა აზერბაიჯანს, ესა ქვია აზერბაიჯანის სომხეთის ლიდერებს, ხო თვითონ ნიშნა თქვა თავჯდომარის ფუნქციას ითავსებდა, ხო ეს თქვა ბრგვალი მაგი და არ იყო, ხო? პუტინი თითქოს ანგარიშის პერ და სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერებს გადადა პლუს კიდევ 1960 ეგრეთ წოდებული სამშობლო განალაგა რეგიონში. ამიტომაც ვითარება დღეს იცვლება და ვისასამებელია რომ ამერიკის შეერთებული შტატები უფრო აქტიურდება და ჩვენ ვიცით ასევე რომ ენტონი ბლინკენი თქვა გაეროს გენერალურ ასამბლეის პარტნიორებში ასევე შეხვდა სომხეთის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრებს ანუ საკუთარ კოლეგებს. ანუ რა თქმა უნდა ჩვენ გვაწყობს აზერბაიჯანის რუსეთის განდევნა თქვა რეგიონიდან მისი როგორც ეგრეთ წოდებული შუამავლის როლის შემცირება და აშშ-ს და ევროკავშირის როლის და ამით ევროკავშირის საჩეხება ვიცით რომ შარლ მიშელიც ასევე შეხვდა სომხეთს და აზერბაიჯანის ლიდერებს ხო რამდენიმე თვის წინ რაც ასევე მისასამებელია ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ხვდება სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერებს და აშშ-ს საჩეხება კი ბატონო რა თქმა უნდა აქ ნაჩვენები ხდება ფაქტურად თუ აშშ უფრო აქტიურად ჩაერთო კონფლიქტის მოყვარებაში და ამის წინაპირობა შეიძლება რომ არსებობდეს ოღონდ ერთი დათქმა და ცოტა მოგვიანებით მოგახსენებ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია რომ სომხეთმა დაინახა რომ რუსეთი არანაირი თქვა სომხეთ უსაფრთხოებს გარანტი არ არის და როდესაც სომხეთმა მიმართა დსთ კოლექტიურ უსაფრთხოებს ხელშეკრულების ორგანიზაციას და მათ წარმომადგენლები გააცნეს და გიუმრიში ხო და გიუმრიში თქვა განგაში გამოცხადა ფორმალურად თუმცა მეოთხე მუხლის მიხედვით კი ბატონო ნატოს წესდების მეხუთე და ODKB-ის წესდების თქვა მეოთხე მუხლის მიხედვით წევრ ქვეყანას თავდასხმა განხორციელდა ძალიან თავდასხმა ორგანიზაციაზე ამიტომ უკვე გაჩნდა მოთხოვნები სომხეთში რომ თქვა სომხეთი გავიდეს კოლექტიურ უსაფრთხოებს ხელშეკრულების ორგანიზაციიდან ხო აი ეს კარგი არის ახლა შეხება აზერბაიჯანს ნუ ასევე აზერბაიჯანსთან დაკავშირებს რა თქმა უნდა აშშ-ს თავის ინტერესები გააჩნდა და გააჩნდა გულისხმობ ენერგეტიკულ რესურსებს ჩვენ ვიცით რომ აზერბაიჯანს მითუმეტეს ოდესაც აზერბაიჯანმა გაზარდა დახლა 12 მილიარდ კუბურ მეტრამდე ბუნებრივი აირის ექსპორტი საკუთარ ტერიტორიიდან ევროკავშირის მიმართულებით საქართველოს და თურქეთის ტერიტორიის გავლით რა თქმა უნდა მისასამებელია საქართველოზე დამატებით მოცულობის ბუნებრივი აირის ტრანსპორტირება ხორციელდება შესაძლებელია რამდენიმე წელიწადში აზერბაიჯანმა განახორციელოს 15-20 მილიარდ კუბურ მეტრამდე ბუნებრივი აირის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. ამიტომაც ბუნებრივია თქვა დასავლეთს უფრო მეტი შემოსდა, მათ შორის სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის მოგვარებაში იქნება მისასალმებელ. ოღონდ აი დათქმა რაში მდგომარეობს, რომ მე პირადად ამ შემთხვევაში არ ვამართლებ ნენსი პელოსს, მიხვდით იმისა, რა თქმა უნდა, მადლიერი ვარ ამერიკის შეერთებული შტატების, რომ ვიცით, რომ რაც მას შემდეგ რაც საქართველოს აღიბნა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, აშშ-მ დაახლოებით 6 მილიარდი დოლარის მოცულობის დახმარება აღმოუჩინა საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ მან უფრო ესე თქვა პროსომხური პოზიცია დააფიქსირა, ხო, ნენსი პელოსმა, რომ თქვა აი სომხეთი ტერიტორია დაიბომბა თქვა და აზერბაიჯანმა მიმართა სამხედრო ქმედებებს. მე ესე მგონია რომ თუ აშშ-ში იქნება უფრო ნეიტრალური, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში აზერბაიჯანის თანხმობასაც მოიპოვებს თურქეთის ნაწილობრივ, ну, ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა, თურქეთს აწყოს რომ თვითონ იყოს უფრო აქტიური მოთამაშე, მაგრამ ფაქტია რომ ყოველ შემთხვევაში აშშ-ს უფრო მეტი შანსი დღეს გაუჩნდა. რა თქმა უნდა, თუ შესაბამის პოლიტიკას გაატარებს, თუ თქვა აზერბაიჯანს შესთავაზებს რომ დამატებით მოცულობის ინვესტიციებს განახორციელებს აზერბაიჯანის ენერგეტიკის სექტორში ხელშეუწყობს აზერბაიჯანული ნავთობის და ბუნებრივი აირის ტრანსპორტირებას თქვა ევროპაში და სომხეთს შესთავაზებს ასევე დახმარებას თუნდაც ვიცით რომ ეს მილენიუმის პროგრამა რო არის სომხეთს ხორციელ და არ მარტო საქართველოში არამედ სომხეთშიც ხორციელდება. ოღონდ აშშ-ში რა თქმა უნდა დაიკავოს თქვა შუამავლის როლი. გეთახმებით, მაგრამ შესაძლოა ქალბატონი პელოსის მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადება აქცენტირებული ალბათ იმიტომაც გაკეთებული და რომ მან ასე შეიძლება ასეთი გზავნ აი ამ სახით გაუგზავნა შტატებმა გზავნილი
მიაწოდა მოასმენინა სომხებს რომ თქვენ ხართ რუსეთის ცალსახა პარტნიორები მხოლოდ მათთან ხართ შეკავშირებულები და აი ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ თქვენი ცალსახა პარტნიორები და თუ დაეხსნებით და ალტერნატივის სახით ჩვენკენ გადმოერთვებით. მე მგონი აი ეს იყო ძირითადი ჩემი დილეტანტური შეფასება, შეიძლება ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი და ამიტომ და რანაი დილეტანტური არა და პირიქით თქვა ამ ვერსიას შეუძლია არსებობა აუცილებლა ხო, იმიტომ რომ ლოგიკას ეკვემდება ასე მაგრამ დიპლომატია კი ბატონო ზუსტად ხო როგორც არის ხო პალმერსტონმა განაცხადა ხო დიპლომატია და დაკავშირებული ბრიტანეთს არ გააჩნია მუდმივი მტერი და მოკავშირე ხო თავარი ბრიტანეთს ინტერესი კი თემთა პალატაში განსა მაგრამ აქ საქმე რაში არის კი ბატონო გეთახმებით მეორე ვერსია რო თითქოს სომხური ლობის გულის მოგება უნდა და ნენსი პელოსი და ეხა არჩევნები წარმოადგენთ პალატის არჩევნები შევასწროთ რადიო სპელოს რომ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში ებრაული ლობის მერე თუ მანამდე არ ვიცი უკრაინული სომხური ლობია უკაცრავად ხო? იმიტომ რომ დიდი ელექტორატია. დიდი ძალიან და გავლენა ძალიან დიდია თუ გავითვალისწინებთ ფაქტს რომ მივხვდეთ იმის რომ 94 წელს სომხეთმა დაიკავა აზერბაიჯანის ტერიტორიის 20% შეზღუდები ხორციელდებოდა აზერბაიჯანზე. კონგრესის 907 შესწორების მიხედვით აშშ-ს ეკრძალებოდა აზერბაიჯანის თავრობისთვის ეკონომიკური დახმარების გაწევა. მივხვდეთ ისე რომ აზერბაიჯანი იყო აგრესიის მსხვერპლი და სომხეთის ჯარები აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ, ხო? იდა ნუ წლების მერე თქვათ ეს თანდათან გაუქმდა მაგრამ დიდი ძალისხმევის შედეგად კონგრესმა თქვათ ეს შესწორება გაუქმდა თუმცა თქვათ იგივე კი გავლენებზე თუნდაც იგივე თქვათ აი სომხების გენოციდის აღიარება ამერიკის კონგრესის მიერ და ასე თუმცა აქ მე ესე მგონია რომ თქვათ აშშ-ში უნდა გაითვალისწინოს აზერბაიჯანის ენერგეტიკული პოტენციალიც აზერბაიჯან-თურქეთის კავშირებით და თქვათ პრაგმატულად უნდა მიუდგეს მე პირადად ესე მგონი თუ ჩვენც გვაწყობს რომ აშშ-ში უფრო შემოვიდეს ხო რეგიონში მაგრამ რას ვიძახი რომ კი ბატონო თქვენ რა ზანდრთ რომ თქვა თა ჩვენ ვართ თქვენი მსნელი თქვა ჩვენ შეიძლება ვიყო და არა რუსეთი სომხეთს მიანიშნოს მაგრამ აქ ხდება უბრალოდ აზერბაიჯანის უკმაყოფილების დადა აქ უნდა იყოს პირიქით შუამავლის როლს რო ასრულებ კარგია რომ ამით უფრო მიანიშნებ რომ თქვა შუამავალი ხდება და უფრო შესაძლებელი რაღაც რეალური შესთავაზოს როგორც სომხეთს ასევე აზერბაიჯანს მე პირადად მიმაჩნია თქვა თქვა ჩვენც მე მეარიან როგორც სომხები ასევე აზერბაიჯანს და ყავს თქვა ჩვენი ეთნიკური შესობა სამცხე ჯავახეთსა და ქვემო ქართლში მე პირადად ესე მიმაჩნია ხა იდეალური ვარიანტი კონფლიქტის დარეგულებს და დასავლეთს რა შეიძლება გააკეთოს ხო შესთავაზოს მაგალითად სომხეთს რო ზანგეზურის გზა მაგალითად ნუ ზანგეზურის გზის მეშვეობით რომელიც სომხეთის ტერიტორია იქნება რა თქმა უნდა მაგრამ აზერბაიჯანი გააწერებს ტვირთებს თურქეთის მიმართულებით და სომხეთი მიიღებს სატრანზიტო შემოსავალს სამაგიეროდ აზერბაიჯანმა უნდა აიყოს ვალდებულება და მოუხსნას ეკონომიკური ბლოკადა სომხეთს და ამიტომაც ამ შემთხვევაში სომხეთს ექნება შესაძლებლობა მიიღოს ტვირთები მათ შორის აზერბაიჯანის და მე ვიგულისხმობ ძელვადია პერსპექტივაში ერთ საერთაშორისო ინტერესები იყოს და თურქეთმაც მოგება მოგებისთვის ცნობილი ფრაზა რომელიც კონფლიქტის მოგვარების იდეალური საშუალებაა იმიტომაც ორივე არა მარტო ჩვენი კეთილი მეზობლები არის არამედ მათ და მური ურთიერთობები გვაქვს ორივე სახელმწიფოსთან მოძმე სახელმწიფო მანამდე მოძმე რესპუბლიკები ხო საფრანგეთის მაგრამ საერთაშორისო მოძმე რესპუბლიკების დროს რაც მე წავიკითხე თუ ეს ინფორმაცია სიმართლე შეესაბამება სწორედ იმ მონაკვეთზე სარკინიგზო მონაკვეთზე ადმინისტრაციული მართლობის უფლება მიუხედავად იმისა რომ გადიოდა ეს დერეფანი გადის სომხეთის ტერიტორიაზე ადმინისტრაციული მართლობა იყო აზერბაიჯანის რესპუბლიკაში ხო იქ იყო როგორ იყო იცით იყო სამხრეთ კავკასიის ეკონომიკური რაიონი თქვათ და იქ იყო კი მან იყო უბრალოდ ეს იყო რომ თქვათ ტვირთები გატარებულიყო იქ ეკონომიკური რაიონების პრინციპის მიხედვით კი იყო იქ თქვა ურთიერთ ანუ ამის თქმა მინდა რომ აზერბაიჯანმა ამ დერეფნის ფასი იცის ისევე როგორც სომხეთმა იცის ამ დერეფნის ფასი და ეს მისთვის თუნდაც პოლიტიკური ვაჭრობის დღეისთვის უკვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტია და რაც შეიძლება მაქსიმუმი უნდა მიიღოს საიონ ვაჭრობაში, ხო? აი, სომხეთმა კი იმის ფასიც იცის, სხვადასხვა, აი, მოძმე რესპუბლიკების დროს, ასე იგი, ხო? კომუნისტური მართლობის დროს, რომ საკინიგზო ტვირთების უდიდეს ნაწილი 70%-ზე მეტი
სომხეთ იღებდა ამ ტვირთების უდეს ნაწილს აზერბაიჯანიდან, არა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის. კი, ეს სარკინიგზო ტვირთებს რაჭი კონტეინერებს რაჭი ეხება თქო რუსეთთან აზერბაიჯანის. სარკინიგზო ახლა გვაქვს თორემ მაშინაც იყო ალბათ, მაგრამ შეიძლება მომგებიანი იყოს. კი, ნუ საქართველოს თქვა თიკ ნავსადგური, ქართული ნავსადგურებიდან იღებდა ტვირთებს, მაგრამ რკინიგზას რაჭი ეხება, იღებდა სომხეთი, კი, აზერბაიჯანიდან, ნუ სანამ ჩაიკეტებოდა გზა და გარდა ამის 93 წელს ვიცით რომ უნდა ამოქმედებულიყო გიუმრი ყარსის რკინიგზა თურქეთთან. Ato შესაძლებელი ამ კინიგზის ამოქმედება. Ანუ კი ბატონო, გეთახმებით რომ საქართველოს შეიძლება საქართველოს სატრანზიტო ფუნქცია შედარები შესუსტდეს, მაგრამ ის მაინც იქნება რა შეინარჩუნებს, რა თქმა უნდა, მაგრამ კავკასიაში რეგიონული მშვიდობისთვის, რუსეთის განდევნისთვის და რეგიონული თანამშრომლობის ინიციატივისთვის მე ესე მგონი ახლა მომავალში შესაძლებელია რუსეთმა კი არა აზერბაიჯანმა მიატოვოს სომხეთს, თქვა გაზი. თუმცა სომხეთს უნდა დათანხმდეს, რა თქმა უნდა, იმას რომ ნუ რეალობა შეეგუოს, რომ ყარაბაღი ახლა რაზდროს ვერ იქნება სომხეთის შემადგენლობაში. მოდი ვიყოთ ხო რეალურები ხო? ასე ვთქვათ, ესეც არის, მაგრამ თუ საერთაშორისო კი ბატონო, საფუძველს დაუბრუნდებით, ნუ რეალისტები უნდა ვიყოთ ხო? თორე ახლა მაგალითად ასეც ემყარება ეს. კი, კი, ახლა ვთქვათ, აი რეალისტები საქართველოს შემთხვევაში ახლა აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს საერთაშორისო აღიარებული საზღვრებია, რომ აფხაზეთ და სამხრეთ ეგეთწოდებით სამხრეთ ოსეთ შემოდის საქართველოს შემადგენლობაში და მათთვის უნდა ვიბრძოლოთ სხვადასხვა გზით, მაგრამ ახლა დაუკლავდეთ კი ჩვენ ისტორიული რეგიონებია, ვერ და ვიბრუნებთ ხო ახლა? მითუმეტეს დემარკირებული გვაქვს. დემარკირებული გვაქვს. ფაქტობრივად რეალობა უნდა გავითვალისწინოთ. გასაგებია. მე დაუბრუნდები ისევ ქალბატონ პელოსის პოლიტიკას და თქვენ მიერ ნათქვამ ხაზგასმულ დეტალს, რომ უმჯობესი იქნებოდა მას უფრო ესეთი შუალედური განცხადება გაეკეთებინა და ამას გამოვიყენებ კიდევ ერთ რეგიონულ მოთამაშის აქტივობასა და შესაძლებლობაზე ჩვენი დიალოგის გადასასვლელად. ხომ არ შეიძლება გარდა იმ ვარიაციის, რაც ვთქვი, ქალბატონი ნენსის მხრიდან ასეთი განცხადება იყო იმის ხაზგასასმელად, რომ თურქეთი მიუხედავად ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში მისი წევრობისა, ზოგადად რეგიონში დასავლური პოლიტიკის წარმოებლის სახისა, ფაქტია, რომ კარგ შედეგებზე გავიდა, მოდით ასე ვთქვათ, რეგიონული გავლენების კუთხით და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამით ხო არ მიანიშნა იგივე თურქეთსაც, რომ რომელიც სასახად ამბობს, რომ მე მხოლოდ აზერბაიჯანს უჭერ მხარს, ყველა ლოგიკიდან გამომდინარე, ასე ვერ იქნება, ისე ჩვენ თუ რაღაცა აქითაც დაუჭერთ მხარს. აი ეს ხო არისო რაღაცა მისთვისაც მინიშნება, რომ ჩვენ აქ ვართ. კი ბატონო, ოღონდ შესაძლებელია მითუმეტეს რომ ურთიერთობები ამერიკისა და თურქეთის კიდევ უფრო ადრე ცოტა დაიძაბა გარკვეულად. დაიძაბა და, მაგრამ ამერიკა სწორედ ის უნდა გაითვალისწინოს ამ შემთხვევაში, რომ რუსეთს უნდა ჩამოაცილოს ყველა პოტენციური მოკავშირე. მათ შორის თქვათ თურქეთი. ხო, მაგრამ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს ბოდიში გეჩრებით, ერთი დომინა, ანუ რუსი პირობიდან რუსეთი გავიდა და საერთოდ არ მის გავლენა და არ ჩამარტო თურქეთი. არც ეს არის მისთვის საინტერესო. ხო, მე შეიძლება იგივე ირანის განვითარებასაც შეუწყოს ხელი, რომ დაბალანსება ჰქონდეს. კი, კი, მეტყვით ირანს ჰქონდა კეთილმაზობლური უთმები სომხეთთან. კი. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე რას გულისხმობ, რომ შესაძლებელია პირიქით თქვა, შუამავლის როლს ვითამაშებს ძახის, რომ მონოპოლისტი არ იყოს თქვა თურქეთი თუ რუსეთი გადის, გამიგეთ? მაგრამ უნდა აშშემ გაითვალისწინოს, რომ თქვათ თურქეთი ახლა ჭირდება მას, აი პრაგმატული თვალსაზრისით, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ხო შესაძლებელია მოხდეს თურქეთის და რუსეთის დაახლოება, იმიტომ რომ კი ვიცით რომ კი ბატონო იქ დრონები გადასცა თურქეთმა უკრაინას თქვათ და ამ დროს თქვათ არ მიყიდა რუსეთის ფედერაციას და მაგრამ მეორე სხვა არ უნდა დაგვაწყდეს რომ 65%-ით თურქეთი დამოკიდებულია რუსულ ბუნებრივ აირზე, რომ სავაჭრო ეკონომიკური ბრუნვა 50 მილიარდ დოლარს აჭარბებს, ამიტომაც უნდა მოხდეს აი ესე იგი გარკვეულწილად პირიქი თურქეთთან დაახლოება, იმიტომ როგორც აი მაგალითად თავის დროზე 57 წელს, როდესაც ამოქმედა ტრუმანის დოქტრინა, ხო? ანუ პირველი პრიორიტეტი ამერიკის აიყო, ხო? ჯერ კიდევ ამის დროს, რომ თურქეთთან ამერიკა დაახლოებულიყო, ხო? მე ხო თვითონ ხო თურქეთი არ იყო მაინც და მაინც დემოკრატიული სახელმწიფო იმ დროს, ხო? მაგრამ იმიტომ რომ თურქეთი ესაზღვრებოდა საბჭოთა კავშირს და უნდა დაებალანსებინა რეგიონში სსრ-ს, თქვა აი ეხლა თქვა ეხლა ცოტა კი გასვლებული ვითარება თურქეთი უფრო დამოკიდებელ პოლიტიკას ატარებს, მაგრამ თურქეთი უფრო ჭირდება თქვათ ამერიკას, რომ რუსეთთან დაახლოება არ მოხდეს და ეს შეუწყობს ხელს თქვათ შავი ზღვის რეგიონში აშშ-ის კიდევ უფრო მეტ შემოსვლას, ხო? იგივე თქვათ შეიძლება ნენსი პელოსთან დაკავშირებით, მე არ ვეთანხმებოდი იმას, რომ ტაივანში ჩავიდა.
კი, იმიტომ რომ ჩინეთთან ახლა ამერიკა ახლა აი ამ ხო ამერიკა ჩინეთის დაპირისპირების დროს ახლა წარმო თვითონ ახლა შანხაის თანამშრომლობის ხელშეკრულების წარმოადგენელთან ხო იმიტომ რომ შესაძლებელია მოხდეს ჩინეთს და რუსეთს დაახლოება მით უმეტეს ხო ამის სერიოზული ტენდენციები გაგვაჩნია 30%-ით გაიზარდა საქონელ ბრუნვა ჩინეთს და რუსეთს შორის მიუხედავად იმისა რომ შანშანდელი მონაცემი ჩინეთს და რუსეთს შორის სავაჭრო ეკონომიკური ბრუნვა იყო 157 მილიარდ დოლარი და აშშ-ს და ჩინეთს შორის 700 მილიარდი მაგრამ მაინც შეხედეს თავი ასკივა სანქციების ფონზე ხო ამიტომაც მე ესე მგონია რომ ანუ ყველა პოტენციური მოკავშირე ესე იგი რუსეთს უნდა ჩამოაცილოს ამერიკამ მე მეცაც გეტყვი ხო ეს ზარტი გაგვიცხადა მაგრამ ირანთან დაკავშირებით გაკროლი ლოგიკურად ლოიალური ნაბიჯები უნდა გადადგას ამერიკამ თქვა ევროკავშირმა შესთავაზოს ირანს ხო ლოიალურს არ დგას მაგრამ არც ნეგატიური არ არის შეფასების რომ ირანმა განახორციელოს წარმოედ ირანზე მოდის სოფლიოში არსებული ბუნებრივი რესურსი ბუნებრივი არის რესურსების 16% ირანმა განახორციელოს და თურქეთთან არსებობს გასადენ რომ ირანმა განახორციელოს ბუნებრივი არის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე რუსეთის ნაცვლად და პირიქით ახლა უფრო მაგრამ წინაპირობა რომ ირანის ბირთვული პროგრამა გახდეს გამჭვირვალე ხო ამით ხო ირანსაც აწყობს ხო თავის პრაგმატული ინტერესები აქვს ანუ როგორც ვთქვით პოლიტიკაში მუდმივი მოკავშირეები და მტრები არ არსებობენ ხო ლორდ პალმერსტონის საგარეო საქმეთა მინისტრის ესე იგი კონცეფცია და კლასიკა კი პირდაპირ თქვა ხო თურცა ხო და აკადა მე მგონი გაამართლა ხო ბრიტანეთი იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი კოლონიალური სახელმწიფო და დღესაც ერთ-ერთი ძლავრი სახელმწიფოა მსოფლიოში რომელიც ასევე მე მგონი ცდილობს რომ ეს ისტორიული შესაძლებლობა ვი ისე აღიდგინოს რაღაც უნდა აღიდგინოთ ხო რეალობა ეგეთი არის ხო მithuetes ოდესაც რუსეთთან გაქვს საქმე ხო ხა მთელი მსოფლიო დემოკრატიული იყოს კი იდეალური კი ყველა ერთმანეთთან იმეგობრებდა კი მაგრამ არ არის ეგრე ხო იქ რუსეთი არის იქ იმდენი ავტორიტარული რეჟიმია თქვა და რუსეთთან ხა მსოფლიოში წარმოიდგინეთ როგორ არის ეს განანაწილება გაწყობა რუსეთს უკრაინის ომს აი ეს მესამედი აკრიტიკებს რუსეთს გასაკუთრებით დასავლეთის დემოკრატიული სამყარო მესამედი არის ნეიტრალური და დანარჩენი მესამედი პირიქით ხარც უჭერს რუსეთს იმიტომ რომ ნუ მსოფლიოში მაღალი არის ამერიკული გაწევ გვინდა არ გვინდა ხო ეს ჩვენი კუთხიდან უდგებით ამას მაგრამ ნუ სამაგეორდ მარტო ჩვენ არ ვართ ამ სუფლიოში ხო გააჩნია ვინ ვისი მეზობელია და ვინ ვის უფრო კარგად იცნობს შესაბამისი ახლობლებს არსებობს ხო თორემ სხვა იმპერიებს და იმპერიული მიზნების მქონე სახელმწიფოებსაც ყოველას შესაძლებლობა და ხერხები თითქმის ერთი და იგივე ხოლმე ვარიაცია და შესრულების მანერებია დახვეწილით განვითარებული ან დაბალი დონის ირანის თემა რო დავასრულოთ რეგიონში ფაქტია რომ ირანსაც თავისი ინტერესი აქვს უბრალოდ აი ამ საერთაშორისო სანქციებისგან შებოჭილი ახლა აი ასია და საინტერესო განლაგება გვაქვს რომ მიუხედავად იმისა რომ მუსლიმანურია როგორც თურქეთი ბევრს ავიწყდება რომ შიიტური და სუნიტური ცოტა სხვადასხვა მიმართულება და მხოლოდ ერთ კონტექსში მუსლიმანურ სახელმწიფოება დაგიქვამს ირანს არ აქვს ესეთი კარგი დამოკიდებულება საერთოდ არ უხარია მე მგონი დღევანდელი გეოპოლიტიკური თვალსაზრისით აზერბაიჯანის ასეთი მდგომარეობა და აზერბაიჯანის მხრიდანაც ჩვენ არ მაღალ დონეზე მაგრამ სპეციალისტების მხრიდან ექსპერტების მხრიდან გვესმის ხოლმე ხო მით უმეტეს რომ აზერბაიჯანულთან ძალიან ახლოს მყოფი ადამიანების 30 მილიონიანი შემადგენლობა არის დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე ხო კი ბატონო რაღაცა ცალკე პრობლემები შეიძლება წარმოიშვას ეს მოცემულობა ასე რაც შეეხება ირანს და მე ვთქვი რომ აი საქართველოსაც ვახსენოთ და ჩვენ რეგიონული აი ეს ლოკალური სივრცე ამით დავასრულოთ და რითიც დაიწყეს საუბარი რომ გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა სხვადასხვა თემაზე განცხადება გააკეთა და რომ სუვერენული სახელმწიფოების მხარდაჭერას გააგრძელებს და დღეს არის სიახლე რომ 26 ტონა უსაფრთხოების დახმარება გადასცა საქართველოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პლუს ქალბატონი ნენსის ჩამოსვლა და პლუს აი ეს მოცემულობა. მოკლედ აი ამ ვითარებაში ჩვენ რამე შეიძლება ამ ახალი შესაძლებლობა გამოგვიჩნდეს ან რა ტიპით უნდა ვიმოქმედოთ? ჩვენ და ვიმოქმედოთ რომ რუსეთის საპირწონეთ ესე იგი ვითანაშველოთ დასავლეთთან აუცილებელია 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება და ამისთვის მე ესე მგონია ეროვნული ერთიანობა გვჭირდება ანუ ხელისუფლების და ოპოზიციის და კონფრონტაციის შემცირება რომ 12 პუნქტიანი გეგმა შესრულდეს დავაკმაყოფილოთ ევროკავშირის კრიტერიუმები რომ შესაბამისად მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და მეორეს მხრივ თქვათ იყოს გარკვეული წინაპირობა იმისა რომ ეკონომიკური თვალსაზრისით დავახოთ ევროკავშირს იმიტომ შევიცეთ რომ სამწუხარო დღეს რუსეთი გახლავთ საქართველოს ნომერ მეორე სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი
ვთქვათ და ნაკენა გამომნერე საქართველო დიდწილად არის დამოკიდებული რუსეთზე ეკონომიკურად, რაც ნიშნავს პოლიტიკურ დამოკიდებულებას. მაგრამ და რაც ეხება აშშ-ს-ს-ს, რაც ზანეთ, კი ბატონ, დახმარება, კიდევ რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ოფიციალურ ვაშინგტონს და ამერიკელ ხალხს ბუნებრივია. ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის. როგორც მოგახსენე და თქვენ დებატ გავიმეორებ, რომ დაახლოებით 6 მილიარდი დოლარის მოცულობის დახმარება გადასცა აშშ-ს საქართველოს მას შემდეგ, რაც საქართველოს აღიდგა სახელმწიფოებრივი დამოკიდებულება, ყოველწლიურად აშშ-ს გამოუყოფს საქართველოს, აი ხაც დამტკიცდება, ხო, ახალი საბიუჯეტო წელი დაიწყება ოქტომბერში, დაახლოებით 135 მილიონი დოლარის მოცულობის დახმარებას საქართველოს, ხო? და ამიტომაც აშშ-ს-თან დაახლოება, მათ შორის ერთობლივი უცნობების ჩატარება არ მნიშვნელოვანი, აშშ-ს-თან ასევე მნიშვნელოვანია თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება, რომ უფრო მეტი ქართული პროდუქცია გავიდეს, თქვათ, ამერიკულ ბაზარზე, ანუ რუსეთზე ყველანაირი ეს დამოკიდებულება უნდა შემცირდეს. მაგრამ კიდევ ერთი, საქართველოს რა თქმა უნდა ეძლევა უნიკალური შანსი და რომ გაატაროს დიდი რაოდენობის ტვირთები საკუთარ ტერიტორიაზე, საქართველოს სატრანზიტო ფუნქცია გაიზარდოს. შესაძლებლობა არსებობს იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ქვეყანა, მათ შორის ჩინეთი, ხო, რომელიც თქვა რუსეთს პარტნიორად მოიაზრება, რომ ესე იგი გაატაროს ტვირთები საქართველოს გავლით, მათ შორის სარკინიგზო ინფრასტრუქტურის ამოქმედებით და საავტომობილო. მტკვილ არჩენდება ის აკვია რიკოტის უღელტეხელთან, ეს ის სატრანზიტო გზა, ეს რომელიც მიხედვით გათვალისწინებული რაღაც 2 მილიარდი ლარიღის ბიუჯეტი ამ პროექტის, სადღაც საუბარია 53 ესე იგი გვირაბზე და 96 ხიდზე, ხო, რომელიც გადაწყვეტს, რაც მნიშვნელოვანია ტრანზიტული შესაძლებლობის განვითარებისთვის. სამწუხაროდ მანიშნებენ, რომ უკვე 3 წუთი გაგრჩება საეთეროდ შემოგვეძარცვა დრო ამასობაში და აუცილებლად უნდა გკითხოთ ნაწილობრივ მობილიზაციაზე რუსეთში. დიახ. ჩვენ უკვე ვხედავთ არაერთ ინფორმაციას, რომ ნეგატივს იწვევს. ახლა ალბათ არ იქნება ისეთი მხარდაჭერა კრემლის პოლიტიკისა უკრაინასთან მიმართებაში, მით უმეტეს რომ გასვლის უფლება კონკრეტულ ასაკამდე ადამიანებს აღარც აქვს, თუ სპეციალური საშუალი არ გააჩნიათ. მოკლედ ეს ყველაფერი გასაგებია, რომ შანხაის შეხვედრის შემდეგ და გაეროს გუშინდელ შეხვედრამდე შუალედში გაახმოვანა პუტინმა, შემთხვევითი ეს არ იქნებოდა და როგორ ფიქრობთ, რამდენად შეცვლის ეს სამხედრო მოქმედების რეალობას და იქნება თუ არა იგივე დასასრულის დასაწყისი განსაკუთრებული ხაზგასმით, რაზეც საუბრობენ ახლა რუსეთში ან რამოცემულობას მოხდება. ვიცით, რომ რუსეთის თავდასხმის და ომის მინისტრმა, თავდაცვის მინისტრს ვერ უწოდებ ამხანაგმა შოიგუმ, განაცხადა, რომ თქვა რუსეთ შეუძლია ამ შემთხვევაში იწვევს თქვა 300,000 ადამიანს მობილიზაციას უკეთებს, სტუდენტებს არ იწვევს, ხო, მაგრამ საუბარია სადღაც რომ შეუძლია რუსეთს თქვა 25 მილიონი ადამიანის მობილიზება საჭიროების შემთხვევაში. აქ ნათლად ჩანს, რომ როგორ უჭის რუსეთს ომში, რომ მას ჭირდება თქვა დამატებით 300,000 ადამიანის მობილიზაცია, რომელთაც არანაირი სამხედრო გამოცდილება არ გააჩნიათ, ასევე რუსეთს როგორ უჭის, რომ ყიდულობს სამხედრო შეერეხება ჩრდილოეთ კორეისგან და ირანისგან, მათ შორის დრონებს და სარაკეტო სისტემებს, ხო, და მე ესე მგონია ვითარებას ვერ შეცვლის აღნიშნული, იმიტომ ერთი არ აუდონობა და მეორე არის ხარისხი, რამდენად თქვა მინიმუმ 3 თვე მაინც უნდათ, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ ახალი ნამსახურები შეიძლება იყვნენ კონდიციაში მოვიდნენ მიზნების მიხედვით. ჩევნია თქვა რუსეთს თავისი დიდების აღდგენა და ველიკო ჯერჯავნული ამბიციების დაკმაყოფილება, დივანზე წამოწოლოს, რომ ტელევიზორში უყუროს და იქ უხაროდეს თქვა როგორ მაგალითად ფართო სრულდემოკრატიის იმპერიალისტურის რაღაც. ბრიტანეთის თავდაცვის უწყება ამბობს, რომ აი ამ ნაწილობრივი მობილიზაციით პუტინი მნიშვნელოვან პოლიტიკურ რისკზე მიდის. შეიძლება ამან კიდე უფრო გაამძაფროს შიდა ამხეთქვა, ასე თქვა, ნეგატიური დამოკიდებულების ამის მაგალითები. კი, იმიტომ პირადად უდესაც ჩეხო ბევრ ადამიანს, ხო, ხა იქ რო 80%-ზე მეტი უჭერდა რუსეთს, თქვა ომს, მაგრამ ხა პირადად რო შეეხო და ოჯახებსაც ხო შეეხება ეს ყველაფერი, ხო? ანუ ეს ხელშეუწყობს. კი, ვიღაცა გასაქმებულია და სამუშაო, ხო, მოწყვილა, ისედაც თქვა რამდენი ადგილი დაიკარგა სამუშაო. ჯერ 1000-ზე მეტი კომპანია რო გავიდა, 12 მილიონი სამუშაო ადგილი დაიკავა. ეს ადამიანები ვიცით, თქვა უცხო კომპანია, მაგალითისთვის ვიძახი და ახლა გამომდინარე, ბუნებრივია რო თქვა პრობლემები იქნება რუსეთისთვის. კიდევ ერთი თემა, რომელიც საკმაოდ მოცულობითია, მაგრამ ძალიან მოკლედ კითხავ და მოკლედ მიპასუხეთ, სამწუხაროდ რო არა გვაქვს დღეს, ახლა დიმიტრი მედვედევმაც გააკეთა განცხადება, რომ შემოერთებული ტერიტორიების დასაცავად ყველაფერს იზამენ, მათ შორის სტრატეგიული ბირთვული იარაღის გამოყენებას და ბირთვული იარაღზე საუბარი ბოლო პერიოდში ხშირია და ამის საშიშროებაზე გაეროს ტრიბუნიდანაც განცხადებები მოვისმინეთ, რომ საფრთხეს შეიცავს. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ
თუნდაც ტაქტიკური გამოიყენოს. ისიც რა არაფერი არაა გამორჩულ ერთმა დაიფაროს, თქვა ჩვენ ვიცით რომ რუსეთის შეიარაღებაზე არის დაახლოებით 6000-მდე სხვადასხვა ბირთული ერთეული, კი მათ შორის 1500-მდე კობინი, თქვა ხო? საერთო ჯამში აშშ და რუსეთი ფლობენ სოფლიოში არსებული ბირთული მარაგების 80%-ზე მეც, მათ შორის კობინს, მათ შორის სტრატეგიულ ბომბდამშენებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მიწა ჰაერიცა? ცარა იყო, ყალი მიწა ჰაერი. დიახ, კი. ზუსტად, კი. ანუ ამ სხვადასხვა ბირთული შეიარაღების გამოყენა რუსეთს ყველაფერი არის მოსალოდნელი, ხო? ნუ ამ შემთხვევაში თქვა უკვე დასავლეთ სიძულებული იქნება საპასუხო ზომებს მიმართოს და ნუ ახლა წარმოიდეთ აინშტაინმა თქვა, ხო, ერთხელ თუ მოხდება მეოთხე მსოფლიო ომი, ნუ შესაბამისად უკვე მესამე მსოფლიო ომი, მეოთხე მსოფლიო ომში კაცობრიობა უკვე შუბებით იბრძოლებს და ღმერთმა დაიფარო სათქმაოდა, მაგრამ რუსეთს ყველაფერი ნამდვილად მოსალოდნელი. თუმცა მედვედევი მაინც არ დავივწყოთ, მიხოთვისა ყოფილი პრეზიდენტია, დღეს მას უკავია რუსეთს უშრიობის საბჭოს დივნის მოადგილის თანამდებობა და ის იმაზე საუბრობდა, რომ უკრაინა როგორც სახელმწიფო გაქრება და ნუ ამავდროულად ამიტომაც არ არის გამორიცხული, რომ რუსეთი ამ შემთხვევაში იძულებული იყოს გაითვალისწინოს ის რეალობა, რომ აშშ-ს გააჩნია ბირთული, ესე იგი ბირთული შეიარაღებები, კი საფრანგეთსაც, ბრიტანეთსაც, ჩინეთის მარაგები და ინდოეთს და პაკისტანს მითუმეტეს გაცილებით შედარებით უფრო უმნიშვნელო არის და პლუს თქვა აშშ-ს კოსმოსური ძალების ხარისხი გაცილებით უფრო ძლიერია რუსეთის კოსმოსური ძალების ხარისხზე. ხო, ფაქტია რომ ის რაც უნდა და სწრაფად დაესრულებინა და რისი იმედიც ჰქონდა და რაზე დამოკიდებულებით ამოქმედა სპეციალური ოპერაცია რუსეთის წარმომადგენლებმა, დღეს არის ომის 211 დღე და მოუწიათ ნაწილობრივი ამოქმედება მობილიზებისა, ესეც ალბათ ბევრ რამეზე მეტყველებს. მადლობა დიდი სტუმრობისთვის. სამწუხაროდ დრო აღარ ხვდება საეთერო თბილისის დროით ახლა 16:47 გახლავთ რადიომედის სტუდიაში ჩვენ ექსპერტს საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში პოლიტოლოგს ბატონ ნიკა ჩიტაძეს მასპინძლობდით. ჩვენი დიალოგი აიწერება რადიომედის Facebook გვერდზე.